ამით ნადირობა კიდე სულ სხვანაირი, აი ვისაც ორლულიანი თოფები გაქვთ, დამეთანხმებით რა, რომ სულ სხვანაირი ისა აქვს. მოღამი აქვს რა. ნუ ყველას თავისი ტექნიკა აქვს. აი ეგ ნახეთ. აი ეს კონდახი, ხელის მოსაკითი, აქ თხელი. ანუ მე პატარა ხელი მაქვს და ჩემი ხელიც კი ისე კარგად ჯდება. აი ძალიან ისე მოსახერხებლად. მოდი ერთს გადავტენი ამას და ვნახოთ თვითონ ეს როგორია სასხლეტი. ე გამოწევ. ფიქსირებულია და პროგნოზირებადად ისმის. აი მოქაჩვის დროს არ მოდის რა. თითს მოსდევთ, სადღაც კილო ნახევარი დაწოლა უნდა და ეგრევე ისვის როგორც სპორტული, ანუ სტენდზე რო ეს ისოლოთ, ძალიან კარგია რა. აქედან იშლება. ახლა აღარ მინდა რომ დავშალო თოფი, აი იმას ჩამოწევთ, ეს იხსნება და მერე თოფის რულად ცალკე ამოდის. უკან მე მგონია რომ ეს ახალი დაყენებული უნდა იყოს, იმიტომ რომ საერთოდ არ ეყობა კვალი რაღაც.